sam šo bolo sa ocu nebo sam obivli. Da i merec kada vava nema tas, moca metas genac vagrac mi oču debi. Vam riskec da zatapli sam ზღვის დონიდან 120 მეტრ სიმაღლეზე მდებარე ქალაქი იმერეთში, რომელიც მისი მნიშვნელობით ყურადღების ცენტრში მუდმივად ექცეოდა, არამხოლოდ საქართველოში. ბალნეოლოგიური კურორტი გასულ საუკუნეში მილიონობით სტუმარს მასპინძლობდა. 90-იანმა წლებმა კვალი აქაც დატოვა, ახლა კი წყალტუბო ახალ ძველზე გაცილებით მიმზიდველ სახეს იძენს. Ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში პარალელურად 10 მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება მიმდინარეობდა, რასაც მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი 50 მილიონი ლარი მოხმარდა. შიდა გზებისა და ხიდების რეაბილიტაციისთვის კი მიმდინარე წელს რეგიონული განვითარების ფონდიდან 3 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ძირითადად სოფლიო ბანკის დაფინანსებით, მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით 10 პროექტამდე განხორციელდა წყალტუბოში, რომელი პროექტებიც უკვე ფაქტიურად თავდება, ნოემბრის ბოლოს დასრულებული იქნება, ბოლო შტრიხები მიდის. ახლა ეს მთლიანად მოიცავდა 50 მილიონ ლარამდე მთლიანად მთელი პროექტი ეს ათივე. წელს რეგიონალური განვითარების ფონდიდან წყალტუბოში გამოიყო ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 3 მილიონ ნახევარი ლარი, ძირითადად მოხმარდა გზებს აღნიშნული თანხა, ასევე შერემონტა კი არ ფაქტიურად ახალი აიგო დღნორისა საჩხეულას დამაკავშირებელი ხიდი და ასევე სოფელ ჭოლებში კეთდება ხიდის რეაბილიტაცია. ამ ტერიტორიას წლების განმავლობაში ფაქტობრივად დატვირთვა არ ჰქონდა. ჭაობად ქცეულ წყალტუბოს პარკში სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს, თუმცა ის უამრავი ადამიანისთვის ერთ-ერთ მიმზიდველ ადგილს უკვე წარმოადგენს. აქ უკვე მოწესრიგდა შიდა ინფრასტრუქტურა, დამონტაჟდა განათება. როგორი სახე ექნება პარკს რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ, გეგმაზე მუშაობა მუნიციპალიტეტში დაწყებულია. პარკს მხოლოდ გასართობი დანიშნულება არ ექნება. აქ მოეწყობა როგორც სპორტული, ისე კულტურული ღონისძიებები. არსებობს წყალტუბოს ფესტივალების ქალაქად ქცევის ინიციატივა, რაშიც დიდ წვლილს სწორედ აღნიშნული პარკი შეიტანს. თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა და როგორც გითხარით, უკვე ეს ადგილი გახდა ყველაზე გაცოცხლებული ადგილი და მოძრავი ადგილი, სადაც ამ ბევრი მთელი ზაფხულის განმავლობაში, განსაკუთრებით საღამოს პერიოდში, უამრავი ხალხი მოდიოდა აქ და ატარებდა თავისუფალ დროს. მაგრამ ჯერ გასაკეთებელი რასაკვირველია, ძალიან ბევრია. ამიტომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის დავალებით თვით ჩვენი სამსახურიც არის ჩართული ამ საქმეში. მიმდინარეობს სწავლა დარჩენილი იმ აუთვისებელი ადგილებისა, სადაც დამატებითი ინფრასტრუქტურული ნაგებობები მოთავსდება კიდევ. იქნება ეს როგორც კულტურული დანიშნულების, ისე მოგეხსენებათ, ახლა პარკში შეიძლება მთელი დღის განმავლობაში იმყოფებოდეს ტურისტი, დამსვენებელი, ну, ჩვეულებრივი ადამიანიც, მას სჭირდება კვების ობიექტებიც, მინი ობიექტები ისეთი, რომელიც შეესაბამება პარკის სტრუქტურას, ასევე სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსები დამატებითი, რა თქმა უნდა, ბავშვებისათვის ასევე გასართობი ობიექტები, კარუსელები და ასე შემდეგ.
ეს კი წყალტუბოს ცივი ტბა, რომლის ტერიტორიაც 10 ჰექტარს მოიცავს. Უკვე მოწესრიგებულია გამწვანების ზოლი და შიდა ბილიკები. Ადგილზე არსებობს ღია საცურაო აუზი. Რეაბილიტირებულია წყლის შემკრები და გამშვები მილები. Მათთვის, ვინც გადაწყვეტს, რომ წყალტუბოს ესტუმროს მალე ფუნქციონირებას დაიწყებს კაფე-ბარი, რომლის შენობაც უკვე აგებულია. Პროექტის მთლიანი ღირებულება 10 მილიონ ლარს შეადგენს. განვითარდა და რეაბილიტირებული იქნა მისი გამწვანების ზოლი, რომელიც ერთ-ერთი მოსაზიდი და ყველაზე ერთ-ერთი მშვენიერი არის დამსვენებლებისა და ტურისტებისათვის. აგრეთვე წყლის შემკრები და გამშვები არხები სრულად რეაბილიტირებული არის, რადგანაც არ მოხდეს ამ წყლის გადინება და არ მოხდეს მისი ადგილზე დაგროვება. გარდა ამისა, აქ როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს შიდა ბილიკები, ასე მოსიარული ქვებით მოსიარულეთა და სასეირნო ქვედა ბილიკები, რომელიც ფაქტიურად მოასფალტირებული არის და რეაბილიტირებული არის. Აგრეთვე ვხედავ ჩვენ შენობა ნაგებობებს, სადაც ეს არის ზოგიერთი კაფე, სადაც უნდა მოხდეს ტურისტების შეკრება და მათი დაინტერესება. აგრეთვე არის ორი ზომის აუზი, ერთი არის მოზარდებისა და ერთი ბავშვებისათვის. Და მათთან ახლომდებარე არის კიდევ საზაფხულო ღია ტიპის კაფე-ბარი. ფაქტურად ეს ცივი ტბა არის როგორც გამაჯანსაღებელი ფუნქცია, ასევე დასვენების ფუნქცია, სადაც ხდება დამსვენების და ადგილობრივი მოსახლეობის როგორც დილით გამაჯანსაღებელი ვარჯიშები, აგრეთვე მომავალში აქ დაგეგმილი არის, როდესაც მოხდება მისი სრული ჩაბარება, მოხდება აქ ნავებიც გამოყენებული იქნება როგორც ნავებით სეირნობისათვის, აგრეთვე დაინტერესებული პირებისათვის, რაღაც სათევზაო და აგრეთვე ტურისტული დასვენების ადგილად არის ქცეული. ახალი სიცოცხლის მოლოდინშია საკონცერტო დარბაზი ივერია, შენობა, რომელიც წყალტუბოში 1986 წელს აიგო, 1200 მაყურებელზია გათვლილი. რეაბილიტაცია დასკვნით ეტაპზია, რომლის დასრულების შემდეგაც აქ ცენა ყველა ჟანრის, გემოვნებიან მუსიკას დაეთმობა. აქ უმღერია ძალიან ცნობილ მომღერლებს. დარბაზი გათვლილია 1200 მაყურებელზე. ესეთ დარბაზი მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ფილარმონიის შემდეგ გახლავთ მხოლოდ ჩვენი დარბაზი ქალაქ წყალტუბოში და რა ვიცი, აი იმდინარეობს რეაბილიტაცია საკმაოდ კარგად, უახლოვდება დასასრულს და შემდეგ ვაპირებთ ესეთ გრანდიოზულ გახსნას, თუმცა არ ვიცი, ჯერჯერობით ვერ გაგანდობთ, იმიტომ კი არა, რომ რაღაც საიდუმლოა, იმიტომ რომ რამოდენიმე ვერსია მუშავდება მისი გახსნის და საერთოდ წყალტუბოს ქალაქი, ქალაქ წყალტუბო გვინდა ვაქციოთ ესეთ ფესტივალების ქალაქად, სადაც ჩატარდება ფესტივალები როგორც კლასიკური მუსიკის, ჯაზის, ელექტრონული მუსიკის, ფოლკლორული საღამოები და ეს მოიცავს არა მარტო ამ დარბას, რომელშიდაც ეს უხვად იქნება, არამედ პარკის ტერიტორიასაც, წინა ივერიის საკონცერტო დარბაზ ივერიის წინა მიმდებარე ტერიტორიას. რეაბილიტაციის პროცესშია ტურიზმისა და კულტურის განვითარების ცენტრის შენობა. მას შემდეგ, რაც ობიექტის რეკონსტრუქცია დასრულდება, სწორედ აქ დაიგეგმება ვიზიტორების მოსაზიდი პროგრამები. ობიექტი, სადაც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით, იქნება კურორტის კულტურის ტურიზმის განვითარების ცენტრი. ეს შენობა ძველი დროინდელი აშენებულია, მაგრამ მოხდა მისი აღდგენა და თქვენ უყურებთ, როგორი სახის არის ახლა წარმოდგენილი. ძალიან ლამაზი შენობაა და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხელშეუწყობს იმ პროექტების განვითარებას, რაც დაგეგმული გვაქვს კულტურისა და ტურიზმის ცენტრს ჩვენს ქალაქში. თანაშრომლები ყველა ამ შენობაში განთავსდებიან და დაიწყება მუშაობა იმ კულტურული ღონისძიებების პროექტების გასახორცელებლად და ასევე ტურისტული ჯგუფების მოსაზიდვის დასაწყისად.
ჩაცვლილი ინფრასტრუქტურა უკვე აისახა ტურისტების რაოდენობაზე. 2014 წლის მონაცემებით მათმა რაოდენობამ 172,000 მიაღწია. ეს მაჩვენებელი მიმდინარე წელს გაიზარდა. ტურისტების რაოდენობა წყალტუბოში გასული წლის მონაცემებით გახლდა 172,000-ამდე. წლევანდელი წლის სექტემბრის მონაცემები დაახლოებით 168,000-ია. ასე რომ ჯერ კიდევ გვაქვს დრო, რომ იმედიც გვაქვს იმისა, რომ ტურისტების რაოდენობა გაზრდილი იქნება მთელი წლის მოცულობით. ჯერჯერობით დაახლოებით 6%-ია ზრდა ტურისტების საერთო რაოდენობის ჩვენს რეგიონში და ჩვენს კურორტზე. ვიზიტორები მოგეხსენებათ, ტურიზმი ისეთი საკითხია, შესაძლებელია აქ სამკურნალო ტურიზმიც იყოს და შეიძლება გასართობი ტურიზმიც. ფაქტიურად ორივე მხარეთ მოდის ტურისტი ძალიან დაინტერესებული. მე ბედნიერი ვარ, როცა ვხედავ მეექვსე, მესამე აბაზანის ან ახალ გახსნილი აბაზანის წინ შესასვლელთან ტურისტები ძალიან დიდ რაოდენობას, დამსვენებელი ტურისტებისაც, რომლებმაც მართალია ცოტა მწუხარებაც კი აქვთ სახეზე აღბეჭდილი, იმიტომ რომ რიგში უწევთ დგომა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენ როგორ გვიხარია, როცა ისინი ბევრნი არიან. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში სპეციალური ოდის გაკეთება იგეგმება, რომლის მაკეტიც უკვე არსებობს. დეტალებზე საკრებულოს თავმჯდომარე პაატა ახალაძე საუბრობს. ადგილს დიდი ხანი ვეძებდით, გამოწვლილვით დავიარეთ თითქმის მთელი წყალტუბო, რომელი მთაზე არ ვიყავით, რომელ ხუჩაზე და ბოლოს შევარჩიეთ ერთი ადგილი ჩვენი მუზეუმის გვერდით, სადაც უნდა დაიდგას დაღუპულთა მემორიალი და დგას იქ მისი მანიშნებელი ქვა, ობელისკი პატარა. მის უკან გვაქვს დიდი სივრცე, სადაც გაკეთდება აუცილებლად ქართული ოდა. ქართული ოდა თავისი მარანით, ქართული ოდა თავის სარიტუალო დარბაზით, თავის მეორე სართულზე ქალთა და ვაჟთა ტრადიციული ეროვნული წრეებით, ალბათ ეს იქნება ხელსაქმის წრე გოგონებისათვის, ვაჟებისთვის იქნება ჩემი აზრით ხეზე ყვეთის მუსიკალური ინსტრუმენტების დამზადების წრე და ეს იქნება ყველაზე სასურველი ადგილი წყალტუბოელი ახალგაზრდებისათვის. ბიზნესმენ ბატრი კაკაბაძის ინვესტიციით მუნიციპალიტეტში უკვე ფუნქციონირებს ნომერ მეორე სააბაზონო. ბალნეოლოგიური ცენტრის მშენებლობა 5 მილიონი ლარი დაჯდა, სადაც ძირითადად ადგილობრივები დასაქმნენ. ობიექტი საქართველოს პრემიერ მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჯანდაცვის მინისტრთან ერთად გახსნა. თავარი არის ეს ცენტრი გაკეთდა სწორედ ქართული მასალებით, ქართული ქვებით და სამშობლო მასალებით, დასაქმებული ადგილობრივი მოსახლეობა, დასაქმდება ასევე ადგილობრივი მოსახლეობა, წყალტუბოს მკვიდრები, ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. წყალტუბო არის უნიკალური, ადგილ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ აღნიშნო, რომ წყალტუბო იბრუნებს იმ თავის ისტორიულ ფუნქციას, რომელიც შეგვიძლია საბჭოთა კავშირის დროს ჰქონდა. ის რაც მოხდა, ეს არის ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი, კიდევ ერთი დიდი და მძლავრი ნაბიჯი იმისათვის, რომ წყალტუბომ აღიდგინოს ეს პოტენციალი და განვითარდეს ეს ინფრასტრუქტურა, რაც მართლაც მნიშვნელოვანი არის მთლიანად ჯანდაცვის სისტემისთვის, არამარტო საქართველოს, არამედ რეგიონისათვის. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში ასევე გაიხსნა სადემონსტრაციო სათბური. მაღალი ხარისხის პროდუქტის მისაღებად აქ დამონტაჟდა სარწყავი სისტემა. პროდუქციის შემნახავი პუნქტი კი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღიჭურვა, სადაც მწვანილის გადამუშავება, დაფასოება და დასაწყობება მოხდება. ამ ეტაპზე სათბურში 100-მდე ადგილობრივია დასაქმებული. უახლოეს პერიოდში კიდევ რამდენიმე სათბურის მოწყობა იგეგმება, რაც ხელს ადგილობრივი პროდუქციის კონკურენტუნარიანობას შეუწყობს. იმერეთის მხარის ადგილობრივი ხელისუფლების ხელშეწყობითა და ისრაელის საელჩოს მიერ დაფინანსებული სადემონსტრაციო სათბური კომპანია ნეტაფიმთან თანამშრომლობის შედეგია. I'm really very, very glad to be here today in Tsikhaltubo with the deputy governor and with Mr. Gamgebeli. პირველად ვარ ამ რეგიონში.
პროექტი ისრაელის საელჩოსა და ნეტაფიმის მიერ განხორციელდა. ეს იმისათვის კეთდება, რომ ჩვენი გამოცდილება ქართველ ფერმერებს გაუზიაროთ. აქ ჩამოვლენ სპეციალისტები, რომლებიც ადგილობრივებს გადაამზადებენ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა დღეს წყალდუბოს რაიონში. მე მინდა ისრაელის ელჩს მადლობა გადაუხადო იმ ხარდაჭერისათვის, ისრაელის მთავრობას იმისათვის, რომ ერთი კიდევ კარგი პროექტი განხორციელდა იმერეთის რეგიონში. დღეს კომპანია ნეტაფიმის და TBC ბანკის ხემ, ესე ვთქვათ, ერთობლივი პროექტი განხორციელდა წყალდუბოს რაიონში. გაიხსნა ძალიან დიდი 500 კვადრატული მეტრი სათფური, სადაც 100 კაცამდე დასაქმდება, 900 მილიონიანი ინვესტიცია ჩაიდო წყალდუბოს რაიონში. მასშტაბური სარეაბილიტაციო პროექტის ფარგლებში წყალტუბოს მუნიციპალიტეტში უკვე ფუნქციონირებს საერთაშორისო სტანდარტების მქონე ხელოვნურ საფარიანი მოედანი, რისთვისაც 2 მილიონი ლარი დაიხარჯა. მოედანი 7280 კვადრატმეტრზეა განთავსებული. ახალ სტადიონზე პირველი თამაში წყალტუბოს სამგურალსა და რუსთავის მეტალურგს შორის გაიმართა. მოედნის პრეზენტაციას აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. მნიშვნელოვანია, რომ ესეთი მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, ერთის საქართველოს მთავრობის ხელშეწყობით, ასევე უცხოელი პარტნიორების დახმარებით, და ამ სტადიონზე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდას მეცემა საშუალება ასახელოს, არა მარტო სამგურალი, ამათ ქართულ ფეხბურთს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი თვითონ წყალტუბოს ტურისტული პოტენციალის განვითარებისათვის და არა მარტო ტურისტული პოტენციალის განვითარებისთვის. ეს საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ამ მხარის, ამ რეგიონის, თვითონ ამ ქალაქის სოციალურ-ეკონომიკური განვითარებაზე აისახება მოსახლეობის ცხოვრების დონის გაუმჯობესება. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში პირველად ბავშვთა ინკლუზიური ცენტრი ფუნქციონირებს, რომლის მიზანსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დახმარება და მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია წარმოადგენს. დღის ცენტრი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 20 ბავშვს მოემსახურება. ადგილზე 7-დან 8 წლამდე ასაკის ბენეფიციარები 6 საათს გაატარებენ. ამ დროის განმავლობაში ისინი უზრუნველყოფილნი იქნებიან ორჯერადი კვებით, ტრანსპორტირებით, ფსიქოლოგისა და მეტყველების სპეციალისტის მომსახურებით. ზოგადად ჩვენი პრიორიტეტი არის ჩვენი მომავალი თაობა და მითუმეტეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მოვლა პატრონობა ჩვენი მთავრობის პრეროგატივა პროგრამაში ვარ ჩაწერილი და პირველი არ გახლავთ იმერეთის რეგიონში, რამდენიმე რეგიონში არის გახსნილი, წყალდუბოში პირველად გაიხსნა და რა თქმა უნდა ყველანაირი ხელშეწყობა ექნება ჩვენგან, გუბერნიისაგან და ჩვენი მთავრობისაგან, რომ ყველა სხვა მუნიციპალიტეტები ესევე მოიქცნენ და ესევე რაღაც ყურადღებით მოეპყრონ ამ ჩვენ შესაძლებ ბავშვებს. წყალტუბო პერიოდულად მასპინძლობს როგორც კულტურულ, ისე სპორტულ ღონისძიებას. ოლიმპიზმისა და სპორტის საერთაშორისო დღეს მუნიციპალიტეტში სპეციალური ღონისძიება გაიმართა, მასში სამხატვრო სკოლის მოსწავლეები ჩაერთვნენ. ამ დღეს ასევე მოიწყო შეჯიბრებები სპორტის სხვადასხვა სახეობაში. და ესეთი აქტივობა იყო და ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ წყალტუბოში ძალიან დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები ჩატარდა და ჩვენ ფიქრობთ, რომ ესეთი პროექტებით წყალტუბოში კიდევ უფრო გავაცოცხლოთ მდგომარეობა სპორტის კუთხით, ოლიმპიზმის კუთხით და მთლიანობაში ახალგაზრდობის დაჩილება, მათი ჩართულობა. აქ არივიწყებენ წარსულს. წყალტუბოს მეორე საჯარო სკოლაში 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული გმირების მამუკა სამაკაშვილისა და ფილიპემ გალობლიშვილის მემორიალური დაფა გაიხსნა. ქალაქ წალტუბოში გაიხსნა ჩემი მეუღლის ფილიპემ გალობლიშვილის და თავის თანამებრძოლის სახელობის დაფა, მემორიალური დაფა. რა ვიცი, დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია ყველასთვის, იმიტომ რომ ამ ბიჭებმა თავი გაწირეს თითოეული ჩვენთაგანისთვის და ქვეყნისათვის, რაც მაგალითია ჩვენი მომავლისათვის და თაობები სულ შეინახავენ ამათ სახელს და თავდადებას და გმირობას. ჩემი მამუკა ჯერ კიდევ სკოლის მოსავლე იყო და აი როცა ბოლოზარი ტარდებოდა ამ სკოლაში, მაშინ ნატრის ხეზე მან თავისი სურვილი მიაკრა ნატრის ხეზე. ხვარი რომ აი ბავშვები აკრავენ თავის სურვილს ზოგს, ექიმი უნდა გამოვიდეს ზოგირა და ჩემ მამკამ მიაკრა პატარა ფურცელი, რომელზედაც წერია და ის ფურცელი ჩვენი ოჯახის რელიქვია დღეს. მისი შინაარსი ასეთია, მინდა ვემსახურო საქართველოს, რათა ის იყოს ლამაზი და ქვეყანაში სუფევდეს მშვიდობა.
შემდგომით წყალტუბო 10 ოქტომბერს ერთი დღით სახალხო დღესასწაულმა მოიცვა. მუნიციპალიტეტის დღის აღნიშვნა სათავეს გასული საუკუნიდან იღებს, თუმცა ტრადიცია წლების განმავლობაში მივიწყებული იყო და მისი აღნიშვნა გასულ წელს აღდგა. ეს თარიღი ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, სადაც არაერთი ღონისძიება გაიმართა, ადგილობრივებთან ერთად სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოსულმა სტუმრებმა იზეიმეს, რომელთაც წყალტუბო სხვადასხვა სოფელი საკუთარი სამზარეულოთი გაუმასპინძდა. ძებებში ჩაერთნენ ფოლკლორული ანსამბლები. თქვენ წარმოადგენთ ზედა ზონას ეძახიან, ასე მეკვენა ნორისის ორი თემია გაერთიანებული. წარმოადგენ ჩვენ, რომელსაც ქვია წედაღმართი ისტორიულად. ჩვენ ხარეს ეძახიან, სადაც 16 სოფელი შედის. დღეს ავიც შევიკრიბეთ აგელოს ადგილობრივი ნობათი, სოფლის პროდუქტი, რაც არის ჩვენთან დამახასიათებელი ჩვენი ზონისთვის, რასაც ხედავთ. ის თორნის გოჭი სიმბოლოა ჩვენი და დანარჩენი წარმოადგენენ რაც ქვა ადგილობრივი ნატური პროდუქტებით. ჩვენ წარმოადგენთ განაცვალა ორი თემი არის საკშეგრებილი. რიონისა და ოფურჩხეთის. ხო. საერთო. ასე რომ ვთქვათ. ყველაფერი ერთობლივი არის გაკეთებული. ფორმალი აქეთ კიდე ფაცხაში და სტუმრებს შეგიძლიათ მოვზანდეთ და მიერთოთ დააგებნოთ. ძალიან კარგი დღესასწაულია და ყოველთვის კარგად ხვდებით. ამა შარშანას აქ ვიყავით და შარშანა ტრადიციად შემოდის უკვე რომ წარდობლობა უნდა იქნეს და უნდა შეხვდეთ ამ დღესასწაულს. საინვესტიციო გარემო წყალტუბოში დღითი დღე მრავალფეროვანი ხდება. საკურორტო ზონა ახლა უკვე უფრო მეტი ტურისტისა და ძლავრი ინვესტორის მოლოდინშია. ახალი ფაზა უკვე წყალტუბოსთვის, ასაც ინვესტორის მოზიდვა ქვია, ეს სანატორიუმები, შენობები, რომლებიც ეკონომიკის სამინისტროს გასაყიდად და გამოტანილი, ეს უნდა გაიყიდოს და უნდა შემოვიდეს ინვესტორი, რომელიც შექმნის დამატებით სამუშაო ადგილს და დამატებით დოლარად შემოიტანს ადგილობრივ ბიუჯეტში. ჩვენ ყველანაირად ზათავართ, რომ მივიღოთ ინვესტორები, ყველანაირად ხელს შეუწყოთ მათ და ყველანაირ კომფორტულ გარემოში ვამყოფებთ ნებისმიერ ინვესტორს, დაწყებული მცირე ბიზნესმენიდან დასრულებული გიგანტ ბიზნესმენებამდე. ბალნეოლოგიური კურორტი წყალტუბოს შეცვლილი იერსახითა და უცვლელი მნიშვნელობით ახალი სიცოცხლის მომდევნო ეტაპზე გადადის.
სამშობლო საოცნებო მოვივლი და იმერეც გადავავალებათო Oh,